Georgi Okropiridzis deda საჯელახსრულების და პრობაციის მინისტრთან შეხვედრა სითხოვს Okropiridze 2009 წელს Levan Talakvadzis მკვლელობისთვის გაასამართლეს. Იგი აცხადებს, რომ მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა და სასწრაფოდ საავადმყოფოში გადაყვანა საჭიროებს. Მას C ჰეპატიტის ქრონიკული მძიმე ფორმა აქვს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითი დღე უარესდება. პატიმარმა 8 ივნის შიმშილობა დაიწყო და ითხოვს უსამართლო პატიმრობიდან გათავისუფლებას. ცნობა შიმშილობის შესახებ საახალხო დამცველს გადაეგზავნა. Georgi Okropiridze საქართველოს წყალბურთელთა ნაკრების წევრი იყო და მისი დევნა 2009 წლის 25 ანვარს მომხდარის შემთხვევის გამო დაიწყო, როცა მან მოსამართლე ნინო ონიანის მანქანა გაგაძრა. 8 ივნის გიორგიმ დაიწყო მშრალი შიმშილობა, იმიტომ რომ მეექვსე საპრობილეში მას შემდეგ რაც გიორგი აწამეს მე-18 დაწესებულებაში, გადაიყვანეს საპრობილეში, დაუმძიმდა ჯანმრთელობის მდგომარეობა. ვიტყო სასჯელ აღსრულებამ, საქართველოს პრეზიდენტმა, საქართველოს პროკურორმა, მთავარმა პროკურორმა, მთავარმა გენერალურმა ადეიშვილმა აიღონ პასუხისმგებლობა, რომ გიორგი ოქროპირიძის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, გადაიყვანო საერთო პროფილის ამოწყობაში და უმკურნალო.